მოდით ახალგაზრდებს ვკითხოთ, რა არის მათთვის დემოკრატია. როდესაც მეკითხებიან, რა არის დემოკრატია, მე მახსენდება ჩემი ოჯახი, ადგილი, სადაც ყველას აქვს ხმა. ჩემთვის დემოკრატია არის შესაძლებლობა თავისუფლად გამოვხატო საკუთარი თავი. ვთქვა ის, რაც მინდა და როგორც მინდა. ეს ზალა შეცვალო რაც არ მოგწონს. დემოკრატიას ვქნით ჩვენ, მოქალაქეები. დემოკრატიაა მაშინ, როცა ძალმომრეობას ჯობს კონსენსუსი. როცა ხალხს უსმენენ და ყველას სათქმელი დაფასებულია. როცა მეკითხებიან, რა არის დემოკრატია, მე მახსენდება ერთი რამ: უსაფრთხო და ინკლუზიური გარემო. ჩემთვის ადამიანის უფლებების და თავისუფლებების დაცვა. თავისუფალი მედია და ბიზნესი. ჩემთვის სამართლიანი სასამართლო და ძლიერი ინსტიტუციებია. ჩემთვის მოქალაქეების გადაწყვეტილების მიღების პროცესში მონაწილეობაა. დემოკრატია ეს არის თავისუფალი და ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება. ხალხისთვის ეს შესაძლებლობაა, ვიაროთ იქით, საითაც გვინდა.